პირველ სატელევიზიო ინტერვიუზე სწორედ ჩვენ დაგვთანხმდა, ვინ არის და რა საქმიანობს 40 წლის შემდეგ მოსწავლე იმერული ესკიზებიდან, რომელიც ერთმა სიტყვამ ფილმის მთავარ სახედ აქცია. ბიჭირობელმაც ყველაზე უკეთ იცის, რა სარგებლობა მოაქვს მამალს. გზა შემთხვევით შერჩეული კინოროლიდან კიკბოქსინგის მწვრთნელობამდე, შოთა ჩანგსელიანის ექსკლუზიურ რეპორტაჟში. ბატონი უკაცრავად სწრია და შეყვარებულებთან ერთად კინოში მიდიოდნენ. ფილმი, რომელიც არა მხოლოდ დროს უძლებს, არამედ ახალი თაობებისთვის ხელახლა იბადება. ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ქართული კომედია. ნანა მჭედლიძის რეჟისორობით შექმნილი იმერული ესკიზები დასამახსოვრებელი სცენებით თუ ფრაზებით გამოირჩევა. გაჩერე, გაჩერე! მაწარებელი კარგად რომ გაჩერდება, მერე ჩაჭიქ. კომედიის პატარა გმირებიდან ერთ-ერთმა სულ რაღაც ერთი სიტყვით შეძლო ფილმის ეპიზოდი ფრთიან კინოფრაზად ექცია. ეს ის პატარა ბიჭია, რომელმაც ყველაზე უკეთ იცის, რა სარგებლობა მოაქვს მამალს. აბა ბიჭო, მთელი წლის განმავლობაში რომ არა მოგიღია ხმა, ახლა რას ბეწვი, რა სარგებლობა მოაქვს მამალს? ჩინჩლავს. ახლა მე გამოდი და დაგეკი ბოთხაში! ყველასთვის ცნობილი პერსონაჟის როლს ბევრისთვის უცნობი კახა ჭკადუა ასრულებს. კახა დღეს 47 წლისაა, მარნეულში მეუღლესთან და ორშვილთან ერთად ცხოვრობს. მსახიობობა არ გაუგრძელებია. მარცხენა ხელით მუშაობა, სულ მოძრაობა, სულ მოძრაობა. დღეს კიკბოქსის კლუბ ჩემპიონის მწვრთნელი და დაცვისა და უსაფრთხოების კომპანია ალგანის მარნეულის ფილიალის უფროსია. იმერული ესკიზების გადაღებების დროს კახა 6 წლის იყო. სწავლობდი პირველ კლასში. ერთ შენიერ დილას მოვიდა დამრიგებელი და მომკიდა ხელი, წამოდი სამასწავლებლოში უნდა წაგიყვანოთ. ვიღაც ხალხი დამხვდა უცხო ჩემთვის. რა, აი ეს ბავშვი გამოგადგება თუ ალბათო ჩვენ სკოლიდანო. ამიხსნეს ყველაფერი რა და როგორ, მაგრამ აიც მშობლები მოვითხოვე, მშობლები მომიყვანე თმების გაკრეჭვაზე, სასტიკი უარი ვთქვი. რაღაც ძველი მეშოკი აიღეს, დაკუწეს, აკერეს და ჩამასვეს. ეს რო დავინახე შემეშინდა, საერთოდ დავიწყე ტირილი, არა, მე ამას არ ჩავიცვამ, ჩემი თანაც მელი მომიტანით. როგორც თავად გვიყვება ფილმში, მისი სცენა და რეაქცია თითქმის ბუნებრივია. ცნობილი სიტყვის სათქმელად კი თურმე დიდხანს ვერ დაითანხმეს. გადავწყვიტეთ, რომ უნდა მეთქვა ეს სიტყვა, რომელიც ჩემთვის არასასიამოვნო იყო. ვიცოდი, რომ ცუდი სიტყვა იყო, მაგრამ არ ვიცოდი რა მნიშვნელობა რა ქონდა ამ სიტყვას. როგორც მიყვირია, როგორც ტირი, ეს არის ყველაფერი სიმართლე, როგორც გავრბივარ. რეჟისორიდან დაწყებული ყველა აბსოლუტურად მე მომდევდა. ხდება ბებია, მაძლევს იმჩუსტებს, მაგრამ იმჩუსტებს ჩემთვის მნიშვნელობა აღარ ქონდა. უკვე ამოვარდი ეს ჩუსტები და იქვე პატარა წყარო მოდიოდა ესე წყალი. და იქ გადავყარე ის ჩუსტები და გავიქეცი და ის ჩუსტები მე ვიღაცამ დაეწია და აიღო და წამოიღო, გააშრეს. დამთავრდა წაიცახში. შოკისებური იყო ეგ ფილმი რო გამოვიდა, ჩემთვის იყო რაღაც ძალიან დიდი ტრაგედია. და აი სულ ტიროდი, სულ ბრაზდებოდი, სულ მამბრაზებდი კლასელები, ყველა აი შენ ეს სიტყვა თქვი. რატო გამოიწვია იმ სიტყვამ ამხელა დაინტერესება და აი ეს ხუმრობა და ის არ ვიცი, დღემდე ვერ გამიგია და რაღაც მაინც უხერხულად გრძნობ თავს დღესაც. დასამახსოვრებელი დებიუტის შემდეგ ქართული კინოსამყარო ბიჭით დაინტერესდა. რამდენიმე ფილმში მეორე ხარისხოვანი როლებით შეასრულა, თუმცა კინოეკრანებზე არც ერთი მათგანი არ გამოსულა. ჩემი პირველი ჰონორარი იყო იმ ფილმიდან 96 მანეთი, როგორც მე მახსოვს. და ველოსიპედი დესნა დვა. სთხოვეს ჩემშობლებს, რომ გაგვატანე შვილი და ჩვენ მივხედავთ, ანუ ჩვენ აღვდით, ეს ამბავს შეუძლია გახდეს კარგი მსახიობი. და რატომღაც მე თვითონ არ დავთანხმდი და არ წავედი. შემდეგ შეიცვალა ჩემი ცხოვრება და გადავსახლდი შუა აზიაში. საქართველოში დაბრუნებული კახა მარნეულის 26 ბატალიონთან ერთად აფხაზეთის ომში მოხალისედ წავიდა. ახლობლებმა არაფერი იცოდნენ და გარკვეული პერიოდი დაღუპულიც კი ეგონათ. ომიდან დაბრუნების შემდეგ კახამ საკუთარი თავის სპორტს მიუძღვნა. წავიდა. სირბილი. აწიე მუხლი ბიჭო, აწიე, თავის დარავა ის. მარნეულის კიკბოქსის კლუბში ჩემპიონი 50-მდე მოსწავლეს ამზადებს. მათგან 7 გოგოა, ყველაზე პატარა მოსწავლე კი 5 წლისაა. ვარ კმაყოფილი, აქ რო შემოვდივარ, მიხარია ბავშვების ნახვა. როგორც ჩემ საკუთარ შვილებს ისე უყურებ, ისე ვექცევ, ისე ვასწავლი. ბავშვს მოაქვს სიხარული თვითონ ცხოვრების. ბავშვისგან მეც ვსწავლობ და ბავშვებსაც ვასწავლი. მოსწავლეების უმეტესობა მარითის, რომ მათი მწვრთნელი იმერული ესკიზების ყველასთვის ცნობილი პერსონაჟია. ფილმის გმირი მასწავლებლისგან განსხვავებით მოსწავლეებს კუთხეში არასდროს აყენებს.
ექვსი წლიდან ამზადებს საკუთარ ვარსაც. ნიკოლო შკადუა უკვე 4-ჯერ გახდა საქართველოს ჩემპიონი და წარმატებები საერთაშორისო ტურნირებზეც აქვს. დავიწყეთ ვარჯიშები, ყველაფერი იყო 0-დან და დღემდე მოვედით ისე რომ ყავს პატარა ჩემპიონები, საქართველოს მრავალგზის ჩემპიონები, ყავს სოფლიო ჩემპიონი, კარაევი სეიმური, ძიმეწონა გიორგი ქიმაძე. სერიოზული წარმატებები და წინსვლა კლუბ ჩემპიონისთვის დამატებითი სტიმულია. იმერული ესკიზების ყველაზე მორიდებული მოსწავლე კი დღეს თავად არის მასწავლებელი და ჯანსაღი ბრძოლის უნარიანი თაობის აღზრდაზე ზრუნავს. ამით არ ვასწავლით ჩვენ მხოლოდ ჩხუბს, უნდა გამოიყენოს თავდაცვისთვის, პირველ რიგში დაიცვას სხვა და გახდეს კარგი სპორტსმენი, კარგი ადამიანი. შემდეგი. შემდეგი. წარმატებებს უსურვებ როგორც მწვრთნელს და რას თავარია მის აღზრდილებს.